მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე, ახალ ამბებს ნატა ქაჯაია გაგაცნობთ. საქართველოში კორონავირუსი დაავადებულთა რიცხვი ისევ გაიზარდა, რომელ კლასტერს მიეკუთვნება 11 ახლად ინფიცირებული, ამას გაიგებთ ქრონიკაში რამდენიმე წუთში. 46 წლის აფრო-ამერიკელის მკვლელობის გამო ამერიკელები საპროტესტო გამოსვლებს აგრძელებენ. მომიტინგეებმა დაწვეს ამერიკის დროშები და თეთრი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე შენობები დააზიანეს. კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების რიცხვი 11-ით გაიზარდა. ინფორმაცია მთავრობის მიერ შექმნილ სტოპ კოვიდ-ზე ცოტა ხნის წინ განახლდა. კლინიკაში შეყვანილი ახალი პაციენტები ძველი კლასტერების კონტაქტებია. დადგენილია მათი ინფიცირების წყაროც. თემაზე ნინო არღვლიანი მუშაობს, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნინო, დაგვიკონკრეტე, რომელ კლასტერზეა საუბარი და საინტერესოა როგორია პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა. ნატა, როგორც ჩანს, საბურთალოს კლასტერი იზრდება, ვინაიდან დღეს ინფიცირებული 11 პაციენტიდან 8 სწორედ საბურთალოს უკავშირდება, 3 კი მარნეულის მუნიციპალიტეტს, უფრო კონკრეტულად კი სოფელ მარეთს. ამის შესახებ განცხადებები რამდენიმე წუთის წინ მედიკოსებმა გააკეთეს, რომლებმაც ასევე თქვეს, რომ პაციენტები გადაყვანილები არიან უკვე სამედიცინო დაწესებულებებში და ამ დროისთვის მკურნალობა გართულებების გარეშე მიმდინარეობს. დღეს ასევე ითქვა ისიც, რომ ახალი არ ყავს ინფიცირების და ინფიცირებულთა კონტაქტები უკვე დადგენილია. რაც შეეხება გამოჯანმრთელებულებს, სასიხარულოა ის, რომ დღესაც გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა ინფიცირებულებს აჭარბებს. სამედიცინო დაწესებულება დღეს 19 პაციენტმა დატოვა. 11 ახალი დადასტურებული შემთხვევა. 8 არის თქვენთვის ცნობილი საბურთალოს წყარო, ანუ კლასტერიდან. ხოლო 3 არის მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელი მარეთიდან. ახალი წყარო, ანუ ახალი კლასტერი ჩვენ ქვეყანაში არ გვაქვს. ჩვენ ცენტრში დღეის მონაცემებით 54 კოვიდ დადასტურებული მკურნალობს. ჩვენ მივიღეთ გუშინ 6 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ეს იყო ეს მარნეულის სოფელი მარეთიდან და დანარჩენი იყო ბოლნისის წინადღეს დადასტურებული შემთხვევებიდან. მათი ჩვენი პაციენტების ზოგადი მდგომარეობა კვლავ მხოლოდ 3 მძიმე პნევმონიით პაციენტი ყავს, რომელთა მდგომარეობა უკვე გითხარით, რომ გაუმჯობესებული არის კლინიკური და ლაბორატორიული მონაცემებით, მაგრამ დღეს ველოდებით რადიოლოგიური კვლევის მონაცემებს. თუ რადიოლოგიური კვლევის მონაცემითაც აღინიშნება მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათთან მკვეთრი გაუმჯობესება გვექნება და ალბათ მძიმეთა სიიდან ამოვიღებთ. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა უცვლელია. ძირითადად საშუალო სიმძიმის პაციენტებია დაახლოებით 50-ზე მეტი პროცენტი, ხოლო დანარჩენი ყავს მსუბუქი სიმძიმის პაციენტები. მე მგონი ამის საჭიროება არ დადგება, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად ეს საბურთალოს კლასტერი მთლიანად შეისწავლება ალბათ თავიდან ბოლომდე და აღარ მგონია რომ მათი კონტაქტები, იმიტომ რომ ყველას იზოლაცია მოხდა, ყველას კვლევა წარმოებს, აქედან გამომდინარე არ მგონია რომ მოხდეს ამ კლასტერის ასე თქვათ გავრცელება და გაბევრება. დანარჩენი ხა ჩვენ მივდივართ, იცით, ჩვენ ყველაზე მძიმე ესეთი პრობლემა იყო ბოლნისის ეს სოფელი გეტა და მუშევა. აქაც უკვე მე მგონი ბოლოსკენ გავდივართ, რაღაც ესეთი შტაბეშტილებაა და ნახოთ ეს 2 კვირა დაგჭირდება, იმიტომ რომ კიდევ კონტაქტებიდან კვლევისას 14 დღეზე გასული თუ უკვე დადასტურებული შემთხვევები არ გვექნება, შეიძლება ვთქვათ, რომ უკვე გავიარეთ ეს ბეწვის ხიდი და არ მგონია რომ მე იყოს ლაპარაკი გამკაცრებაზე. დღეს დილით 53 პაციენტია ბოჭორიშვილის ბოქსირებულ სექტორში. 53-დან 29 არის კოვიდ დადასტურებული. აქედან 18 წლამდე ასაკის არის 7. გუშინ დაემატა 11 ახალი დადასტურებული პაციენტი, აქედან 4-ს დაუდასტურდა ჩვენს კლინიკაში და 7 გადმოვიდა დადასტურებული დიაგნოზით. 7-ია საბურთალოს კლასტერი და 4-ია ბოლნისიდან. ახალი პაციენტებიდან 1 პაციენტის მდგომარეობაა საყურადღებო, იგი დატვირთული ანამნეზით არის. 4 პაციენტი გამოჯანმრთელდა, 3 ახალი პაციენტი ელოდება კვლევაში ჩართვას.
ინფიცირებულთა გაზრდის პარალელურად უნდა ველოდოთ თუ არა ახალ რეგულაციებს. ამ კითხვაზე მედიკოსები ამბობენ, რომ ასეთი აუცილებლობა ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას, თუმცა მნიშვნელოვანია ახლა როგორ მოიქცევა საზოგადოება და რამდენად დაიცავს რეკომენდაციებს, თუნდაც პირბადესთან დაკავშირებით და თუნდაც სოციალურ დისტანციასთან დაკავშირებით. ექიმები კიდევ ერთხელ გვახსენებენ, რომ უნდა ვისწავლოთ COVID-19-თან ერთად ცხოვრება, რადგან ვირუსი კვლავ არსებობს და აუცილებელია, რომ სიფრთხილით მოვეკიდოთ არსებულ სიტუაციას. მადლობა ინფიცირებულთა შესახებ ბოლო ცნობები ნინო არღულიანმა მოგვაწოდა. ახლა კი დღის სხვა მთავარი თემები. თითქმის 2 თვიანი შეზღუდვის შემდეგ მაღაზიები, მათ შორის მოლები და ბაზრობები გაიხსნა, ასევე ღია სივრცის მქონე რესტორნები. თუ თქვენ ტანსაცმლის ყიდვა გსურთ, მას მაღაზიაში ვეღარ მოირგებთ. უსაფრთხოებიდან გამომდინარე, დროებით გაუქმებულია გასახდელები. ნივთის დაბრუნების შემთხვევაში ტანსაცმელს პირდაპირ კარანტინში წაიღებენ. რა მდგომარეობაა ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე ხალხმრავალ მულთან, ამას ახლა ნუცა ტრაპაიძე გაგვაგებინებს. ნუცა, გითხარი, რა რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ ამიერიდან მოქალაქეებს და საინტერესოა 11 საათის მონაცემებით ბევრია სავაჭრო ობიექტში შესვლის მსურველი. ნეტა პირველ რიგში გეტყვით, რომ წესი გასახდელებთან დაკავშირებით არ მოქმედებს, ანუ არ გაუქმებულა გასახდელები, თუმცა მათ აქვს ვალდებულება, რომ ყველა მაღაზიამ უნდა დაიცვას ეს წესი, რომ უნდა მოხდეს ყველა 2 საათში დეზინფიცირება. რაც შეეხება მოქალაქეთა ნაკადს, ჯერჯერობით 11 საათის მონაცემებით განსაკუთრებული აქტივობა მოქალაქეების არ შეინიშნება, თუმცა არიან ისეთები, ვინც გადაწყვიტეს, რომ რაც შეიძლება ადრე მოვიდნენ მაღაზიებში და შეიძინონ სასურველი ნივთები. რა თქმა უნდა, ყველა მათგანს თბილისის მოლში შესვლა მოუწიათ პირბადეებით. ეს არის ერთ-ერთი მთავარი წესი და მოთხოვნა, რომელიც დღეს სავაჭრო მოლებში მოქმედებს. ჩვენს დღეს მე და ოპერატორს მოგვიწია, რომ გაგვევლო ეს წესები. მათ შორის იყო თერმოსკრინინგი, რომელიც გავიარეთ და ასევე მაღაზიებში მოხვედრისას აუცილებელია, რომ გაიაროთ დეზობარიერები, სხვა შემთხვევაში შენობის შიგნით თქვენ ვერ მოხვდებით. ამას გარდა მკაცრად გაკონტროლდება მოქალაქეებს შორის დისტანცირება, იქნება მოწოდებები, გაფრთხილებები, თუმცა საჭიროების შემთხვევაში საქმეში ჩაერთვებიან დაცვის თანამშრომლებიც და შეკრებილი მოქალაქეების დაშორებას აწარმოებენ. მოკლედ ეს არის ის წესები, რომელთა დაცვაც მოგიწევთ, თუ გსურთ, რომ სავაჭრო ცენტრში მიხვიდეთ. ასეთია ყველა სავაჭრო მოლსა და მაღაზიებში ახალი წესები, რომელიც ქვეყანაში არსებულმა პანდემიამ გამოიწვია. ჩვენ დავბრუნდით ახალი რეალობით, COVID-19-მა თავისი ცვლილებები შეიტანა ჩვენს ყოველდღიურობაში. მოლში შემოსვლისას თქვენ ალბათ უკვე დაგვხვდებოდა და გაიარეთ თერმოსკრინინგი, გაიარეთ დეზობარიერი. მსგავსი დეზობარიერები თქვენ უკვე დაგვხვდებათ კომპანია Retail Group Georgias მაღაზიებში, Zara, Bershka, Massimo, Mango-ში, ამ მაღაზიებში ყველგან მოხვდებათ. დავადგავთ 2 ტექს დეზობარიერზე და ისე შევდივართ მაღაზიაში და მაღაზიის შესასვლელში, ყოველი მაღაზიის შესასვლელში განთავსებულია დისპენსერები სადეზინფექციო სითხეებით, უნდა მოხდეს ხელის კარგად დამუშავება, გასათვალისწინებელი იქნება სოციალური დისტანცირება. დღევანდელი რეკომენდაციით 5 კვადრატულ მეტრზე დაიშვება ერთი ადამიანი. პრობლემები შემიქმნა ბავშვის გამო მით უმეტეს ტანსაცმელი ფიზიკურად ვერსად შოულობდი და მე კარგია რომ დაიხსნა. მიხარია. სიცხეც გამიზომეს და პირბადეებიც რა თქმა უნდა სავალდებულოა. გარდა სავაჭრო მოლებისა და მაღაზიებისა დღეს გაიხსნა ყველა სახის ღია კაფე და რესტორანი, თუმცა მათაც მოუწევთ განსაკუთრებული წესების დაცვა იმისთვის, რომ მომხმარებლები მიიღონ. მათ შორის არის მაგიდების განლაგება, რომელთა შორის დაშორება უნდა იყოს 2 მეტრი. თუ ეს ვერ ხერხდება, აუცილებელია, რომ დროებითი ბარიერები გაკეთდეს მაგიდებს შორის. ამას გარდა მხოლოდ 6 მოქალაქე შეძლებს მაგიდასთან დაჯდომას და კიდევ მოქმედებს სხვადასხვა წესები. ეს დამოკიდებულია ღია სივრცეებზე და ასევე ტერიტორიაზე, რომელზეც არის განთავსებული მაგიდები. რაც შეეხება უკვე დახურულ რესტორნებს, მათი გახსნა უკვე 8 ივნისიდან იგეგმება. ეს ნუცა ტრაპაიძე იყო. ახლა კი სხვა თემები. პანდემიის გამო დაზარალებული მოქალაქეებისთვის მთავრობა კომპენსაციების გაცემას განაგრძობს. საუბარია თვითდასაქმებულებზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც შემოსავლის გარეშე 2020 წლის პირველ კვარტალში დარჩნენ. ყველა მათგანი 300 ლარიან დახმარებას მიიღებს. თანხის გაცემა 28 მაისს დაიწყო და კვირის ბოლომდე გაგრძელდება.
დაწყებულია კომპენსაციების გადარიცხვები იმ დასაქმებულებზე და თვითდასაქმებულებზე, რომლებიც COVID ინფექციის პანდემიის შედეგად დარჩნენ შემოსავლის გარეშე 2020 წლის პირველ კვარტალში. ამ პერიოდისათვის სულ გადარიცხულია 51,000 მეტ თვითდასაქმებულზე 300 ლარიანი კომპენსაცია. რაც შეეხება შემოსავლის გარეშე დარჩენილ დასაქმებულებს, მათი რიცხვი შეადგენს 72,000 მეტს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ დღეიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები მოხსნა და ყველა სახის სერვისი განაახლა. მოქალაქეებს ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში მოემსახურება ყველა სააგენტო, მაგრამ უსაფრთხოების მიზნით აუცილებელია წესების დაცვა. შენობაში პირბადის გარეშე შესვლა აკრძალულია. დღეიდან მუშაობას განაახლებს დედაქალაქის მერია. გაიხსნება მოქალაქეთა მომსახურების ცენტრები თბილისის 10-ვე გამგეობაში. აღდგება დედაქალაქის მერიაში შესული ადმინისტრაციული ერთეულების საჩივრების განმხილველი, კულტურული ღონისძიებების დაფინანსებისა და დაუმთავრებელ მშენებლობებთან დაკავშირებული საკითხების განმხილველი კომისიის ხდომები. ამერიკის 25 ქალაქში კომენდანტის საათია გამოცხადებული, 40 დიდ ქალაქში კი ფართო მასშტაბიანი საპროტესტო გამოსვლები არ წყდება. მომიტინგეები ჯორჯ ფლოიდის მკვლელობისთვის კიდევ 3 სამართალდამცველის გასამართლებას ითხოვენ. რამდენიმე საათის წინ ხმაური და დაპირისპირება იყო თეთრ სახლთან გამართულ აქციაზე. დამწვარია ეროვნული დროშები და დაზიანებულია შენობები, რომელიც თეთრი სახლის სიახლოვეს მდებარეობს. დემონსტრანტებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ქრონიკის გადამღებ ჯგუფსაც. რა მოხდა აქციაზე ამის შესახებ უფრო დეტალურად ახლა დემნა დევდარიანი მოგუყვება. ჩვენ ახლა თეთრი სახლის წინ ვდგავართ, იქ სადაც ბოლო რამდენიმე დღეა ასეულობით ადამიანი იკრიბება და ისინი აპროტესტებენ ამერიკული პოლიციის მხრიდან შავკანიანთა წინააღმდეგ განხორციელებულ სისტემურ ძალადობას, რომელიც ბოლო გამოვლინებაც იყო 25 მაისს ქალაქ მინიაპოლისში, როდესაც გარდაიცვალა 46 წლის შავკანიანი ჯორჯ ფლოიდი. ამერიკის 15 შტატის 30 ქალაქში მიმდინარეობს ანალოგიური აქციები, როგორც დღეს ვაშინგტონ დი-სიში იმართება. ასევე მობილიზებულია ეროვნული გვარდიის 5000-მდე ოფიცერი და ასევე ამერიკის 25 შტატში მიღებული არის კომენდანტის საათი. აქციის მონაწილეები საკმაოდ აგრესიულები არიან, განსაკუთრებით მედიის წარმომადგენლების მხრიდან. მათი იერიში ქრონიკის გადამღებ ჯგუფზეც მოიტანეს, თავს დაგვესხნენ და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ჩვენს ოპერატორს ვაჟა პაპიაშვილს. მდგომარეობის დაძაბული ვითარების განმუხტვა იმით მოვახერხეთ, რომ ავუხსენეთ დემონსტრანტებს, რომ ჩვენ არ ვართ ამერიკული მედიის წარმომადგენლები. დემონსტრანტებს ასევე ვკითხეთ, თუ რა არის მათი ძირითადი მოთხოვნა. ისინი მოითხოვენ ამერიკის ხელისუფლების მხრიდან გამოძიებულ იქნას და სისხლის სამართლებრივ დევნაში მიეცეს ცნობილ ვიდეოში ასახული 4-ვე თეთრკანიანი პოლიციელი. ხალხში ძალიან დიდი იმედგაცრუებაა. დღეს აქ ისინი მშვიდობას მოითხოვენ. ამ დრომდე მთავრობის მხრიდან ჯერ კიდევ არ მოგვისმენია არანაირი მოსაზრება არსებულ მდგომარეობაზე. თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ტვიტს პრეზიდენტის მხრიდან. მე ვფიქრობ, რომ ის რაც შავკანიანმა ადამიანებმა ამ ქვეყანაში განვიცადეთ და დღემდე განვიცდით, აბსოლუტური უსამართლობაა. ფიქრობ, ხალხი უკეთესად იაზრებს იმ ფაქტს, რომ ამ ქვეყანაში შავკანიანთა სიცოცხლე სისტემატიურად და უკვე დიდი ხანია დაუფასებელია თეთრკანიანთა სიცოცხლესთან შედარებით და ამის გამო ისინი ქუჩაში გამოდიან პროტესტის გამოსახატავად. ხალხს წყელში ამოუვიდა, მათ უნდათ მსოფლიოს სიმართლე უთხრან. ამ ქვეყანას თავისი პრობლემები აქვს და ეს პრობლემები გადაჭრილი უნდა იქნას. დღევანდელი მთავრობა აბსოლუტურად ვერ ავლენს საჭირო პოლიტიკურ ლიდერობას და არც იმის სურვილი აქვთ, რომ ამ პრობლემას მიხედონ. დღეს აქ ვდგავართ შავკანიანთა სახელით, რომლებსაც პოლიცია მთელს ამერიკაში სასტიკად ებყრობა. ჩვენ გვჭირდება ცვლილება, თანასწორობა, პოლიციის რეფორმა და მათი მხრიდან შავკანიანთა მკვლელობების შეწყვეტა. 200 წლიანი ისტორიის მანძილზე ამ ქვეყანაში ყოველთვის არსებობდა რასიზმი და აი დღეს აქამდე მოვედით. მთელი ჩვენი ისტორია რასიზმია და დღეს ხალხი ამის წინააღმდეგ ილაშქრებს. 25 მაისის შემდგომ ქვეყანაში გამართული აქციების უმეტესობა გადაიზარდა ძალადობრივ დაუმორჩილებლობაში. დემონსტრანტებმა გადაწვეს პოლიციის შენობები, მათი მანქანები და დააზიანეს კერძო საკუთრებები. ასევე გაძარცვეს მაღაზიები. პრეზიდენტ ტრამპს ამ დრომდე არ გაუკეთებია საჯარო მიმართვა მოსახლეობისათვის. ის ტრადიციულად Twitteris ქსელში ეხმიანება მიმდინარე მოვლენებს და მან Twitterში დაწერა 2 დღის წინ, რომ ძარცვას და მარადიორობას პასუხი
ნათუხად ექნებოდა სროლა, ის გულისხმობდა პოლიციის მხრიდან სროლას. მართლაც პოლიცია რამდენიმე დღეა უკვე ამერიკის დიდ ქალაქებში ცდილობს, რომ დემონსტრანტები დაშალოს ცრემლსადენი გაზის, ასევე წიწაკის გაზისა და ხელჯოხების გამოყენებით. ასევე გეტყვით, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა გუშინ გამოაქვეყნა თვიტი, რომლის მიხედვითაც შეერთებული შტატები ტერორისტული ორგანიზაციის სტატუსს მიანიჭებს ორგანიზაცია ანტიფას, რომელიც არის ანტიფაშისტური მემარცხენე მოძრაობა და როგორც ამერიკული სამართალდამცავები თვლიან, მიმდინარე დღეებში გამართული აქციების უკან სწორედ ეს ორგანიზაცია დგას. საკონსტიტუციო ცვლილებების პირველი საჯარო განხილვა 4 ივნისს დაიწყება. უმრავლესობაში ვარაუდობენ, რომ კანონპროექტს სამივე მოსმენით 29 ივნისისთვის მიიღებენ. დოკუმენტს მმართველი გუნდის სრული მხარდაჭერა ექნება, თუმცა ოპოზიცია ულტიმატუმს ისევ არ ცვლის. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ დიპლომატების წინაშე რვამარცდადებული შეთანხმება ბოლომდე უნდა შესრულდეს და გიორგი რურვა პატიმრობიდან გათავისუფლდეს. შეწყვეტოს ახლა ეს თამაში შეეცვლება, დროზე გამოუშვას გიორგი რურვა და ჩავერთვებით ამ პროცესში და მივიღეთ მონაწილეობას, რა თქმა უნდა, შემდეგ საპარლამენტო განხილვებში და ასევე მხარს დავჭერთ საკონსტიტუციო ცვლილებებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ყველამ კარგად იცის, რომ არ მივიღებთ მონაწილეობას ამ პროცესში. არსებობს საკმარისი რესურსი იმისათვის, რომ ნაციონალურ მოძრაობის და ევროპული საქართველოს გარეშეც იქნეს საკონსტიტუციო ცვლილებები მიღებული, თუმცა ჩვენი პრინციპული მოთხოვნა არის, რომ მათი მხრიდან შესრულდეს მათივე თხოვნით და მოთხოვნით შეთანხმებული ის შეთანხმება, რომელიც იქნება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შუამდგომლობით ხელმოწერილი. პარლამენტის ბიუროს ხდომაზე დღეს რეგლამენტში შესატანი ცვლილებები უნდა განიხილონ. პროექტის ინიციატორები უმრავლესობის წევრები გიორგი კახიანი, გურამ მაჭარაშვილი და ირაკლი კობახიძე არიან. ცვლილებების მიხედვით შემდეგი მოწვევის პარლამენტში ტერმინს უმცირესობა საპარლამენტო ოპოზიცია ჩაანაცვლებს. აღარ იქნება არც უმრავლესობა. ერთი და იმავე პარტიული სით შესულ დეპუტატებს შეეძლებათ გაერთიანდნენ მხოლოდ ერთ ფრაქციაში. როგორც მოგეხსენებათ, ახალი ცვლილებების შესაბამისად კონსტიტუციაში მომავალი მოწვევის პარლამენტში აღარ იქნება უმცირესობა, იქნება საპარლამენტო ოპოზიცია, ასევე საპარლამენტო უმრავლესობა როგორც სუბიექტი აღარ იარსებებს. ერთი და იგივე პარტიული სიით შესული პარლამენტის წევრები შეიძლება გაერთიანდნენ მხოლოდ ერთ ფრაქციაში და გამომდინარე აქედან ბევრი სხვა ასევე ტექნიკური ხასიათის ცვლილებებიც იქნება საჭირო რეგლამენტში, გამომდინარე იქიდან, რომ უკვე კონფიგურაცია ყალიბდება სხვანაირად კონსტიტუციასთან შესაბამისობაში, ამიტომ თანამდებობრივი კანონპროექტებიც ექნება რეგლამენტში ცვლილებებს. ნატომ საქართველოში შავი ზღვის უსაფრთხოების ცენტრი უნდა ჩამოაყალიბოს. ამის შესახებ ჰერიტიჯის ფონდის მკვლევარი ლუკ კოფი გამოცემა დიფერსონში გამოქვეყნებულ სტატიაში წერს. მკვლევარი აცხადებს, რომ შავი ზღვის რეგიონში მოსკოვის ქმედებების საპასუხოდ ალიანსმა კრეატიულად უნდა იფიქროს. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ნინოობას ეიმობს. სადღესასწაულო ღვთისმსახურებას სიონის საკათედრო ტაძარში კათოლიკოს პატრიარქი აღავლენს. ილია მეორემ ნინოობის აღნიშვნის ტრადიცია 80-იან წლებში აღადგინა და ტრადიციულად ამ დღეს სიონის ტაძარში წირავს, სადაც წმინდა ნინოს ჯვარია დაბრძანებული. ამ დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგანაც სწორედ ეს დღე გახლავთ ის დღე, როდესაც ქართლი გაქრისტიანდა და ქართლი მოექცა. სრულიად საქართველო მოექცა წმინდა ნინოს შემობრძანებული ჯვრის მეოხებითა და დედა ღვთისმშობლის შემწეობით. ის მოვლენები, რაც მე-4 საუკუნეში ვითარდებოდა, ბუნებრივია, რომ აქტუალობას არც დღეს კარგავს და ამიტომ მადლიერი ერი და მადლიერი ხალხი წმინდა ნინოს ხსენებას აღნიშნავს. ეს უძველესი დღესასწაული მისმა უწმინდესობამ 80-იან წლებში აღადგინა, წელიწადში კი ორჯერ აღინიშნება წმინდა ნინოს ხსენება. საქართველოს ულოცავ ამ წინვალი ნინოს დღესასწაულს მისი კალთა ფარებოდეს თელ საქართველოს გაფრთხილებული იყოს, გაფრთხილებული იყოს ჩვენი საქართველო და სიკეთე, ღვთისმსახურება და გახარება არ მოუშალოს ჩვენს დიდ საქართველოს. ნინოობას აღნიშნავენ ბოდბის დედათა მონასტერში, სადაც წმინდა ნინოს საფლავია. ტაძარში დილიდან ხალხმრავლობა. სადღესასწაულო მსახურებას ბოდბელი ეპისკოპოსი მეუფე იაკობი სინოდის წევრებთან ერთად აღავლენს. ვრთავთ ბოდბეს და ქრონიკის ჟურნალისტს კახა კუპატაძეს. კახა, პირდაპირ ეთერში ხარ.
ნატა ბოდვის დედათა მონასტერში დილიდან ხალხმრავლობაა, სადაც მორწმუნეებმა შეკრება სადღესასწაულო მსახურებამდე რამდენიმე საათით ადრე დაიწყეს. ბრეული საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან სწორედ წმინდა ნინოს საფლავის მოსალოცად და მისი საქართველოში შემოსვლის აღსანიშნავად შეიკრიბა. ამ წუთებში კი წმინდა ნინოს სახელობის საქართველოში ყველაზე დიდ ტაძარში წირვა-ლოცვა მიმდინარეობს, რომელსაც ბოდბელი ეპისკოპოსი სინოდის წევრების ნაწილთან ერთად აღავლენს. მოგვიანებით მეუფე იაკობი უკვე მრევლს ქადაგებით მიმართავს და მათ ნინოობას მიულოცავს. წმინდა ნინოს ლოცვის მადლი შეგვეწიოს ჩვენს ერს, ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ეკლესიას, ყველა ღვთისმოყვარე ადამიანს და წმინდა ნინოს ქადაგებით ღმერთმა მომავალ საუკუნეში ერთად დაგვამკვიდროს. უპირველეს ყოვლისა მოგილოცავთ თქვენ და სრულიად საქართველოს ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. წმინდა ნინოს მადლი შეგეწიოთ ყველას და ეს დღესასწაული არა მარტო ქართველისთვის, არამედ მე ვთვლი, რომ საზღვრებს გარეთაც მნიშვნელოვანი დღესასწაულია, იმიტომ რომ ძალიან დიდ პატივს სცემენ წმინდა ნინოს და ჩვენთვისაც არის დღესასწაული ყოველწლიურად მოვდივართ და ვესწრებით. მე რუსთავიდანა ვარ. მთელ საქართველოს მიულოცავ დღევანდელ სასიამოვნო სადღესასწაულო დღეს. მინდა მთელ საქართველოს უსურო გამთლიანება, გაბრწყინება ჩვენ ქართველ ერს სრულიად წინსვლა და გახარება გქონდეს. სულ სადღესასწაულოდ გქონოდეს თითოეული დღე და განწყობაც გქონოდეს ესეთი თითოეულ ადამიანს სადღესასწაულო. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ წმინდა ნინო საქართველოში დაახლოებით 323 წელს შემოვიდა, 326 წელს კი სწორედ მისი ქადაგებით საქართველოში სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა გამოცხადდა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ნინოს ხსენების დღესასწაულს წელიწადში ორჯერ აღნიშნავს, 1 ივნისს მისი საქართველოში შემოსვლას და 27 იანვარს მის გარდაცვალებას. მადლობა, ეს იყო ჩართვა ბოდბიდან და კახა კუპატაძე. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 6.300.000 აღწევს. გამოჯანმრთელებული კი თითქმის 3 მილიონი ადამიანია. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით პირველ ადგილს ისევ შეერთებული შტატები იკავებს, სადაც გასული დღე-ღამის განმავლობაში ინფიცირების 12,000-ზე მეტი შემთხვევა გამოვლინდა. მეორე ადგილზეა ბრაზილია, მესამე პოზიციაზე კი რუსეთი, სადაც ბოლო 24 საათში კორონავირუსით 138 ადამიანი დაიღუპა. ახლა კი ინფორმაცია, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა, კორონავირუსის სომხეთის პრემიერ-მინისტრს დაუდასტურდა. ნიკოლ ფაშინიანმა ამის შესახებ Facebook-ის ლაივში განაცხადა. ირკვევა, რომ ინფიცირებული არიან პრემიერ-მინისტრის ოჯახის წევრებიც. ამ წუთებში სამსახურში არ ვარ ერთი მარტივი მიზეზის გამო. გუშინ აღმოჩნდა, რომ ჩემმა ტესტმა კორონავირუსზე დადებითი აჩვენა. სხვათა შორის სიმპტომები ჯერჯერობით არ მაქვს. ტესტი ჩემი ოჯახის წევრებსაც ჩაუტარდათ და მათზეც დადებითი აჩვენა. ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა საკანონმდებლო ორგანოს პანდემიის გამო დაწესებული საგანგებო მდგომარეობის გახანგრძლივების თხოვნით მიმართა. პედრო სანჩესის თქმით, მართალია ქვეყანაში ბოლო რამდენიმე კვირაა დადებითი დინამიკა შეინიშნება, თუმცა მოდუნება არ შეიძლება. დღე-ღამის განმავლობაში ესპანეთში COVID-19-ით მხოლოდ 2 ადამიანი გარდაიცვალა, ინფიცირების კი მხოლოდ 201 ახალი შემთხვევა დადასტურდა. კომპანია SpaceX-ის ხომალდი კრიუ დრეგონი საერთაშორისო კოსმოსურ სადგურს მიუერთდა. ამერიკელმა ასტრონავტებმა ბობ ბენკელმა და დუგლას ჰარლიმ ხომალდის ბორტი უკვე დატოვეს და სადგურში იმყოფებიან. რამდენ ხანს გაგრძელდება მათი მისია და როდის დაბრუნდებიან დედამიწაზე, ჯერჯერობით უცნობია. SpaceX-მა და NASA-მ პილოტირებული ხომალდი ორბიტაზე 2011 წლის შემდეგ პირველად გაიყვანეს. ილონ მასკის კომპანია კი პირველი კერძო კომპანია გახდა, რომელმაც კოსმოსში ასტრონავტები გაუშვა. ქრონიკა 11 საათზე დასრულებული, ეთერში ბრუნდებით ზუსტად 12-ზე, მანამდე კი ყველა სიახლეს თქვენ Imedi News-ზე უნდა გაიცნოთ.